კლებამ ლარის ვარდნა მომხმარებლის ნაწილი და ეს ასობით ათასი ადამიანია როგორც ვთქვით ვისაც კრედიტი დოლარში აქვს აღებული უკვე დააზარალა და შესაძლოა ყველა დანარჩენის დააზარალოს თუკი ლარის ვარდნის ფონზე ფასების გლობალური ზრდა დაიწყო. ერთი კი რაც ამ რისკს ჯერჯერობით ასე თუ ისე აკავებს და ამცირებს საწვავის გლობალური გაიაფებაა, თუმცა ეს ფაქტორიც ქართულ ბაზარზე შეზღუდულად მოქმედებს. თუკი საერთაშორისო ბაზრებზე ბენზინი ბოლო 6 თვეში 51%-ით გაიაფდა საქართველოში ფასის კლებამ მხოლოდ 17% შეადგინა ვიზუალურად ხედავთ და საკმაოდ არცო ისე სახარბიელო თქვა დინამიკაა როცა სოფლიო და ქართულ ბაზარს და ეს დინამიკა არ ახალია და დიდი ხანია საუბრობთ ამაზე ჩვენც ექსპერტებიც და მიზეზის გამოსავლენა დეკემბერში პრემიერ-მინისტრმაც 10 დღე მისცა კონკურენციის სააგენტოს რომ თქვა დაედო დასკვნა რა შეასაქმე ვადა იანვრის პირველ რიცხვებში ამოიწურა სააგენტო აცხადებს რომ შუალედური დასკვნა მიაწოდა პრემიერს თუმცა ის საჯარო არ არის ხოლო საბოლოო დასკვნისთვის აცხადებს რომ კანონით 10 თვემდე ვადა აქვს შესაბამისად კარგახანს ვერ გავიგებთ რა შეასაქმე გასაგებია რომ სანამ მიზეზი უცნობი რჩება ბენზინის ფასის განახევებას არ უნდა ველოდოთ და ასევე ალბათ არც სხვა ხარჯებს რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული საწვავის ფასთან და ნავთობის ფასთან მათ შორის არც ავიაბილეთების გაიაფებას უნდა ველოდოთ რადგან ავიასაწვავის ფასი აქ თითქმის არ შეცვლილა მაშინ როცა მსოფლიო ბაზარზე ასევე დრამატულად დაეცა საწვავის წილიკი ბილეთის ფასში 40%-ამდეა აიზენა სამასთან დაკავშირებით კითხვები ისევ მთავრობასთან აქვს რატომ არისო ჩვენთან საქართველოში ეს ყველაზე გვიან ან საერთოდ არ აისახება თუნდაც ავიასაწვავის შემთხვევაში მთელ მსოფლიოში ევროპაში იგივე რუსეთში როდესაც ავიასაწვავის ღირებულება არის დაახლოებით 400-დან $550-მდე ტონაზე ჩვენ შემთხვევაში ეს 780-დან $900-მდე მეყოლს და არ გაიაფებულა რატომ არის რომ არ გააჩნია თუნდაც ავიაკომპანიებს იმის ალტერნატივა რომ ერთადერთი ექსკლუზიური გამყიდველის გარეშე შემოიტანოს თვითონ ეს ავიასაწვავი მით უმეტეს რომ ავიაკომპანიებს გააჩნია თავის რესურსი ანუ ტექნიკური აღჭურვილობა ავიასაწვავ გასამართი სადურის სახით რომელიც ჩვენ გაგვეჩენ როგორც ტერიტორიაზე